ჩემი სატელევიზიო დებიუტი ერთგვარი ექსტრემით იწყება. საქმე ისაა, რომ ადამიანი, რომელსაც რამდენიმე დღის წინ შეუთანხმდი შეხვედრაზე, მონასტერში წავიდა. ასე რომ იძულებული ვარ მეც მონასტერში მივაკითხო. არ ვიცი, როგორი რეაქცია ექნება ჩემს დანახვაზე სადაზვერვო საინფორმაციო სამსახურის ყოფილ უფროსს. ამას ერთად ვნახავთ. მაშასე რამდენიმე წუთში ირაკლი ბათიაშვილის ინტერვიუ მონტაჟის გარეშე. წავედით. შიომბურის მამათა მონასტერია. მონასტერი, რომელიც მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში ასურელმა მამა შიომ დაარსა. მონასტერი თბილისთან 40 კილომეტრში, მტკვრის მარცხენა სანაპიროზე მდებარეობს. ჩემი სტუმარი კი საქართველოს საინფორმაციო სადაზვერვო სამსახურის ყოფილი უფროსი ირაკლი ბათიაშვილია. ბატონო ირაკლი, ალბათ გაგიკვირდა ჩემი სტუმრობა, არ ელოდით, ხო? აქაც მოგაგნებით, მაგრამ ხო იცით მე ვანო ვარ, არა და ყველგან. არა, ამიტომ არა, რა თქმა უნდა გამიკვირდა, მაგრამ მეორე აი ზუსტად ვანო რო ხარ, პავლეშვილი არ მიკვირდა. ისე ეს ვანოების მიმართ რაღაცნაირად დაგებედათ, ხო ერთმა ვანომ დაგიჭირათ, მეორე ვანო მონასტერში მოგაგნებდა. ეს ვანო და ის ვანო სხვადასხვანი არის. უპირველეს ყოვლისა, კეთილი იყოს თქვენი მომბრძანება ამ წმინდა ადგილას და ამ შესანიშნავ ადგილას შიომბურის მონასტერში და მიხარია რომ აქ ხვდებით ერთმანეთს. ხო, მართლა ძალიან კარგი ადგილია და ბატონო ირაკლი, მოდით იცით როგორ ვქნათ, ვინაიდან ხვდებით მონასტრის ტერიტორიაზე, ეს ინტერვიუ იყოს თქვენი ტელეახსარება და ისეთი რაღაცები მომიყევით, რაზეც არასოდეს არ გილაპარაკეთ. თანახმა ხარ? ტელეახსარებაზე თავს ვერ დავდებ. ახსარებაა, მაგრამ ეხლა მე რაღაც ინტერვიუები მახსოვს, ანუ ბატონობით ვილაპარაკოთ თუ პირდაპირ ეს. არა, რა თქმა უნდა. რაც მე ინტერვიუები მახსოვს თქვენთან, ყოველთვის მე მგონი იქამდე მიყავდათ საქმე, რომ მაქსიმალურად გულწრფელი ვიყავი ხოლმე. და მაგრამ გულწრფელობაზე თავს მაქსიმალურ გულწრფელობას თავს დავდა. აბსოლუტური გულწრფელობა მინდა მე ბატონო ირაკლი. ნუ ნახოთ რა. კარგი, ხო. მაშინ იცით როგორი შტაბი ასე დავიწყებ პირველ შეკითხვას დაგისმენთ. ეგეთი შტაბიჩლება შემექმნა, როდესაც გავიგე, რომ ჩვენი შეთანხმებული ინტერვიუ უცებ წამოსულ ხართ მონასტერში, ვიფიქრე, რომ ირაკლი ბათიაშვილი ცოდვების მოსანანიებლად წავიდა მეთქი მონასტერში. ცოდვებს ინანიებ? მონასტერში საერთოდ დადიან ბევრი რამის გამო. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი არის ცოდვილი. ვინც ყველაზე დიდი ცოდვილია ეს ადამიანი, რომელიც თავს დადებს, რომ ცოდვილი არ არის. ის თქვენ მაგაზე თავს ვერ დადეთ, უშიშროების მინისტრი იყავით ბოლოს და ბოლოს. მაგას მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ადამიანი უშიშროების მინისტრი არ იყოს და იყოს მხატვარი და უგუღარეს ცოდვილი იყოს, ვიდრე უშიშროების შეფი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მონასტერში დადიან რა თქმა უნდა, უამრავი რამის გამო, რომ მიიღონ უზარმაზარი სულიერი რესურსი ლოცვისთვის დადიან და ლოცვა არის ყველაზე დიდი სწორედ რელიგიური სულიერი ენერგიის და ძალის მომცემი ახსარებისთვის დადიან, რაზეც თქვენ თქვით ეს ცოდვების ახსარებას სწორედ ამას ემსახურებათ, ცოდვების მონანიებისთვის დადიან და რა თქმა უნდა და მთავარი დანიშნულება მაინც სწორედ ეკლესიის და მონასტრის არის, რომ გაძლიერდეს ადამიანში რელიგიური გრძნობა. თუ ადამიანში არის ეს საერთოდ რელიგიური გრძნობა ძლიერი, ეს კიდევ უფრო ამძაფრებს და კიდევ უფრო მეტ საშუალებას აძლევს. მაგრამ ეხლა მოძღვარებით, უმელაპარაკებით რა ბატონო ირაკლი. ახლა მეუბნებით რისთვის დავდივარ. მე პირველად კი არა ვარ შიომბურის მონასტერში, ხო? მაგრამ წერან მითხარით, რომ ვიდრე კამერები ჩაირთვებოდა, მითხარით, რომ პირველად მაშინ დავიწყე მონასტრების სიარულით, წამოვედი საჯარო სამსახურიდანო. ესე იგი, რაღაცა ისეთი მოხდა იქ, რამაც შეგაწუხათ, ხო? ბოლოს და ბოლოს თქვენ დროს დაიკარგა სოხუმ
სოხუმი და ბევრი რამე იცი მინიმუმ ყველაფერს თავი დავანებო. ჩემ დროს რომ დაიკარგა სოხუმი ეს სხვა ახლა მოდით მოსმე ირაკლი ბათიაშვილს ნუ დააბრალებე ყველაზე მეტი გარკვეულწილად პასუხისგებელი ხარ შევთანხმდეთ რა იმიტომ რომ პასუხისგებელია რა თქმა უნდა არის ყველა სახელმწიფო პირი იმ პროცესებზე რა პროცესებიც ხდება საქართველოში და ეს უნდა ყველა მათ შორის პასუხისგებელი რა თქმა უნდა არის იყვნენ მთელი რიგი სხვა მინისტრები სახელმწიფოს მეთაური დეპუტატებიც ისინიც ესენიც ეს თავის მაშინ მოთხოვ როცა შევხვდები ახლა თქვენ გელაპარაკეთ ეს სხვა თემაა მაგრამ თუმცა ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გასახსენებელი როდესაც მე რაღაცა მეამახება არის ის რომ მე ესე იგი ნამდვილად თავგანწირვით ვმობდი სრული თავგანწირვით ვმობდი აფხაზეთის ომის დროს. მაგრამ საამაყო რა არის დავკარგეთ აფხაზეთი. საამაყო ეს კი არ მე ვმობ ჩემ პიროვნულად. საამაყო ეს არის მე ჩემ ცხოვრებაში აფხაზეთის ამბები და ჩაბეჭდილი როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია და კატასტროფა რომელიც არის ღრმად ჩაბეჭდილი. ის როგორც 9 აპრილია 9 აპრილს სხვა დატვირთვა. ჩაბეჭდილი აი რაღაც მოვლენები არის ხო რომელიც აი განსაკუთრებით ღრმად იბეჭდება ადამიანის ფსიქიკაში. ერთ-ერთი არის რა თქმა უნდა აფხაზეთის ომი და ამაში რატო დავკარგეთ აფხაზეთი? აი ამაზე წლები გავიდა ხო? მე ბევრი სხვათაშორის არაერთი ანალიზი მაქვს დაწერილი. ანალიზი არა მარტივად კულუარები მომიყევით, რაც საზოგადოებამ არ ვიცით. ეს უფრო საინტერესოა. ვინ არის დამნაშავე იმაში, რომ დავკარგეთ სოხუმი? კარგი, თქვენ ამბობთ, რომ მე არ ვარ დამნაშავე. არა, მე არ ვარ დამნაშავე, დამნაშავე კი არა. მე მინდა გითხრათ, რომ ადამიანმა მე დამნაშავე ნამდვილად არა ვარ. მე არა ვარ დამნაშავე. მე დავიჯერე ამას. მონასტერში ვარ და გულწრფელი იყავი ძალიან. გულწრფელი ვარ, მაგრამ მე შემიძლია პოლიტიკური ჯოჯოხეთი არ აღწევთ, ხო ბატონო? მონასტერში ვარ, აქ მონასტერში მე მინდა გითხრათ, პირველად კი არა ვარ, 20 წელია მე მონასტერში ჩემი ცხოვრების წესი, ჩემი ცხოვრების ნაწილი განუყოფელი, რასაც ვია მონასტერში სიარული. არ გავათვე მე რომ ან ერთი კვირით, ან რამდენიმე დღით, ან 10 დღით, ან 2 დღით, ან 3 დღით, ან ერთი კვირით არ წამოვიდე მონასტერში, ესაც მივიღებ ჩემი ცხოვრების ნაწილი, რომელიც გარშეც მე აი როგორც ჟანგბადი ჭირდება ადამიანს, ესე მჭირდება მონასტერში ამოსვლა და აი აქ ყოფნა. კითხვას გავუღებ. ხო, ეხლა რაც ეხლა ეს რა ჩვენ ხო ესე თავისუფლად კი რასაკვირველია რა ხო და თქვენ გაინტერესებთ რა მიზეზები და ახლა ამაზე კულუარები მაინტერესებს ხო და ეს რა ბევრი სწორედ კულუარული ფაქტორები და ისინი მე მიმეორებ რომ აღწერილი მაქვს ისეთ სათემში როგორიც არის მანკიერი წრე როგორიც არის შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ და ასე შემდეგ კარგით ამას თავი გავანებოთ არა ვერ დავანებთ შეიძლება ეხლა ვილაპარაკოთ ვილაპარაკოთ საინტერესო ფრაზა თქვით ან თქვენს წიგნს ქვია მანკიერი წრე ხო ჩემი სტატია 93 წელს როცა გადავდექი დავწერე მე სტატია όμως დიდი მაშინი რეზონანსი გამოიწვია და არა მარტო აფხაზეთის ომს ეხებოდა არამედ სამოქალაქო ომსაც ეს და ერქვა მანკიერი წრე დიდი რეზონანსი გამოიწვია და შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ ეს უფრო გვიანდელია დაახლოებით ესე 80 მე მციხიდან რომ გამოვედი 2009-ში გამოვიდა იქაც არის აფხაზეთის ომზე რაღაცები აღწერილი და აი ეგ მინდა გითხოთ მანკიერი წრე საინტერესო ფრაზაა თვითონ და ბევრის მომწვევი მოიცა ხა გაიხსენეთ ვინმე ცდილობდა თქვენს ჩათრევას მანკიერ წრეში არა მანკიერ წრეში ვინმე კი არ ცდილობდა მანკიერ წრეში მანკიერმა წრემ გარკვეული რო იტყვენ მანქანებით და ძალებით ჩემ კი არ ჩამითრია მთელი საქართველო ჩაითრია მთელი საქართველოს საზოგადოება და მოსახლეობა დღემდე ჩვენ სამწუხაროდ აი მოჯედოებული წრიდან მე ამას ეხება ეს სტატია ჩემზე კი არ არის ეს სტატია გავიდე მაგრამ ეს სტატია არის ფლიანად რომ საქართველო და ქართველი ერი ჩვენ აღმოჩნდით ჩათრეული გარკვეულ მანკიერ წრეში მოჯადოებულ წრეში რომელშიც დღემდე ესე ვიტყვიან ბრუნავთ და ვტრიალებთ და როგორ უნდა გამოვიდეთ აქედან ეს რა თქმა უნდა არის ნომერ პირველი საფრთხე მაგრამ როგორ მოვყევით ამ მანკიერ წრეში ანუ იყვნენ albalt პიროვნებები სუბიექტები ხო ვინც ეს მანკიერი წრე შექმნა წავიყვანეს ზოგადად ეს მაშინ უნდა მანკიერი წრე რაზეც წავიკითხოთ და გვინდა ეხლა ესა არა მე მინდა გაიდესებთ აფხაზეთის ომი დიახ აფხაზეთის ომი სხვა მანკიერი წრის შედეგი იყო რა თქმა პირდაპირ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
და აფხაზეთის ომი, აი ზუსტად რატო ეს მართლა მანკიერი წერე რომ ერთი და იგივე წერაში აღმოჩნდა და რა იყო აფხაზეთის ომი? მე რატო არ ვგრძნობ თავს დამნაშავედ, როგორც საინფორმაციო პასუხისგებლად ყველა უნდა გძნობდეს, როცა თანამდებობაზე ხარ პროცესზე ვარ დამნაშავედ, არათუ დამნაშავედ არ ვგრძნობ. მე ვიმეორებ რომ მე ისე ვგზ ალბათ გარკვეულ პიროვნებებს გვიამაყება რომ გამირულად ვიბრძოდით იქ და მზად ვიყავით ყოველ წუთს მომკვდარიყავით ტყვიისგან, მაგრამ პასუხისგებელი რა თქმა უნდა ხარ პროცესებზე, მაგრამ დამნაშავედ რატო არ აქვს? დიახ. იმიტომ რომ მე საერთოდ წინააღმდეგი და მე და ჩემი ქვემდებარე სამსახური, სადაც იმ პერიოდში იყვნენ ძალიან სერიოზული პროფესიონალები და მათთან მე გავიარებ სერიოზული კონსულტაცია. ახალგაზრდა კაცი ვიყავი, მე ასევე მეხმარებოდნენ კონსულტანტები ამერიკის ცენტრალურ სადაზვერვო სააგენტოდან, რომ აეწყოთ ეს სამსახური, ბერძგონელი ესეცი და ესე კი არ, ყველგან იყო ბაზა ძველი უშიშროების უსერიოზულესი კონტინგენტი, უძლიერესი კონტინგენტი, პლუს პირველად ამერიკელებმა, მაშინ ამერიკელები ესე კი არ კონტაქტირებდნენ, ესე მაინც რუსებს ერიდებოდნენ. ჩამოვიდნენ ის და დაიწყეს თანამშრომლობა სწორედ ჩვენი სამსახურის აწყობის მიზნით. ისე მე მგონი ახლა ვკითხეთ ბატონო ირაკლი მაპატიე, რატო გადაწყვიტეთ მეთქი რომ წახვედით სადაზვერვო სამსახურის უფროსად? თქვენ სხვა ბექგრაუნდით ეროვნული მოძრაობის ხო? მაინც ადამიანებში სხვა განცდას იწევს ხო უშიშროების მინისტრი, უშიშროება ხო? ჩვენ ახლა სხვა საგმარ მაგაზეც გეტყვით, ჩავთოთ ეგ. კი ბატონო. მე საერთოდ ეპიდემია. ჩვენ ყველაფერზე უნდა ვილაპარაკოთ. რაც მაინტერესებს და ეხლაში რაშიც ასევე აი რა არის ჩემი ინტერესის რა თქმა უნდა პოლიტიკა, ფილოსოფია, ეხლა აქაც მე წამოღებული მაქვს ძალიან სერიოზული ლიტერატურული მუშაობა, ფილოსოფია. თუმცა პოლიტიკას განერიდეთ. პოლიტიკა ეს დროებით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფიქრთრილა არ მინდა ეს ფარფლატი და ეს. ყველა მასე ამოსვლის პოლიტიკიდან გადის, რომ დროებით, მაგრამ მე შეიძლება გააჩნიას თუ სიტუაცია მოითხოვს რომ ირაკლი ბათიაშვილი საჭიროა მე უარს არ ვიცი. თუმცა ხმადადის რომ შეიძლება დაგნიშნონ ერთ-ერთ სახელმწიფო სამსახურში. რაც მაინტერესებს პოლიტიკა, ფილოსოფია და რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული ინტერესის საგანი ჩემთვის არის დაზვერვა და კონდაზვერვა. მე მიგითხრათ ამ საკითხებზე მე დღემდე მუშაობ ძალიან სერიოზულ ლიტერატურაზე და ვთვლი რომ საკმაოდ კომპეტენტური ვარ თუნდაც თეორიულ დონეზე ამ სფეროში. და ვფიქრობ უახლოეს პერიოდში საკმაოდ საინტერესო ესე ვთქვათ წიგნიც გამოვცე ამასთან. როგორ ხდება მაგალითად ადამიანების დავერბოვკება წყალში? თქვენ ძალიან მოდი კითხავთ არ გამიგრაზე. ცუდი წარმოდგენა გაქვთ დაზვერვა და კონდაზვერვა არის სხვა ძალიან ინტელექტუალური და საინტერესო საქმე, რომელიც გარეშე სახელმწიფო ვერ იარსებობს. რა თქმა უნდა, მაგრამ კითხავთ არ გამიგრაზე. როგორ დაგავერბოვკეს? მე ესე იგი ვარ ის პიროვნება, რომელსაც არათუ ვერ დამავერბოვკებდებ. სტელობაც არ ქონიათ. სტელობაც ისევე როგორც ეროვნული მოძრაობის დროს არ ქონიათ სტელობა. სტელობა ასევე როგორც არ ქონიათ სააკაშვილის დროს, როცა 24 წლით ჩემ ციხეში ამოლპობა უნდოდა და სტელობაც არ ქონდათ, რომ და იცოდი რომ აზრი არ ქონდა ჩემ რაღაც აი თუმცა იყო სტელობა აი საპროცესო შეთანხმება ესე დონეზე. სააკაშვილის. ხო, მაგრამ ყველაფერზე უარი ვუთო და იცოდ ჩემი ხასიათი ეს. მაგრამ კარგი ვერბოყაზე თავი ამაზე ლაპარაკი არ გვინე ჩვენ მოდი ვერბოთ ისევ აფხაზეთზე ხო მე რა ვთქვი რომ მე ჩემი ქვემდებარე სამსახურით მათთან კონსულტაციის შედეგად იმიტომ მე ახალგაზრდა კაცი ვარ მჭირდებოდა აი ყველა ვინც მაშინ ტრიალები წინააღმდეგი გამოვიდეთ ჩვენ დახურულ ვიწროს ხმაზე აფხაზეთში ჯარის შეყვანის ვინ თქვენ უშიშროება. არა, უშიშროება ფართო მცნებაა. მე მაშინ ჩვენ წარმოვადგენდით, მე უშიშროების სახელით გამოვედით, მე ვიყავი და ჩემი მოადგილე ავთანდილ იოსელი. მაშინ უკვე მთელი კონსულტაცია ყველასთან გავლით მქონდა. ფისკალასთან, ანუ სამსახურის კოლეგიასთან, ვისაც ეხება დაზვერვის უფროსი, უსერიოზულესი კომპეტენტური პიროვნება დავით ბაზღაძე, გურბან კანადაძე, გენერალი კონდაზვერვის უფროსი და ასე შემდეგ. ვახტანგ ქუთათელს ყველა ვინც იყო აბა თქვენ თუ იყავით წინააღმდეგი ვიღამ მიიღო გადაწყვეტილება კონსულტაცია ეს იყო სამსახურის საერთო პოზიცია მეთქი გამიგეთ მათთან კონსულტაციის შედეგად ჩვენ შევიმუშავეთ ერთიანი პოზიცია რომელიც გავახმაურე მე და
ასევე ჩემთან ერთად იყო ჩემი მოადგილე ავთანდილ იოსელიანი იმ დახურულ სხდომაზე რომ არავითარ შემთხვევაში აფხაზეთში ჯარის შეყვანა არ შეიძლება მიუხედავად იმისა რომ რა თქმა უნდა იქ ისეთი რამეები ხდებოდა უკვე ისეთ აი ღია დაუმორჩილებლობას და მსგავს ოქმედებებს ჰქონდა ადგილი უკვე რუსეთის სპეცსამსახურების წაქეზებით პირდაპირ წაქეზებით არძიმბას და მისი ჯგუფის მხრიდან რომ სხვა სახელმწიფო ვინც სხვა სახელმწიფო შეიძლება ჯარით შეეყვანო ყველაფერი მაგრამ ჩვენ ვამბობთ ერთ რამეს რომ ჯარის შეყვანა რატო შეიძლება ჯარის შეყვანა ნიშნავს ომს და საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს ომს რუსეთთან რომელიც არის წინასწარ განწირული კი ბატონო ეს დაფუძნდება როდესაც ომი როდესაც ეს გადაწყვეტილება მაინც იქნა მიღებული რომ რკინიგზის დაცვის მიზნით გინ არ რკინიგზის დაცვის მიზნით შეიყვანა გინემით მაინც გადააბიჯებ თუ არა ომია და ვინ იყო ამის მოყრე ან უბრალოდ ეს ხდომა გაიმართა შევარდნაძესთან დიახ ვიწრო ხდომა ვიწრო და ვინ იყო კუშიშვილის გარდა კიტოვანი რა თქმა უნდა კიდე ანუ კიდევ მაშინ თავდაცვის მინისტრი იყო და პლუს ვიცე-პრემიერი იყო ბატონი თენგისიგუა იყო ედუარდ შევარდნაძე იყო ჯაბა იოსელიანი იყო კიდე ვიყვნენ მაგრამ ახლა ბევრი იყო მომხრე შინაგან საქმეთა წინააღმდეგი გამოვედით ჩვენ უშიშროება და ეხლა არ მახსოვს შინაგან საქმეთა სამინისტრო თავი შეიკავა რომ შევარდნაძის პოზიცია იყო რომ ომის დაწყება არათარ შემთხვევაში ჯარიში მაგრამ აი ჩვენ უნდა არძიმბასთან შეთანხმებით ვიაღწიოთ უნდა ჩავაყენოთ საქმის გულში რომ ამას ვაკეთებთ რკინიგზის დაცვის მიზნით თუმცა არძიმბა თვითონ დაინტერესებული იყო იმიტომ რუსები იყვნენ დაინტერესებული შევეტყუებინეთ იმ ხაფანგში და შენ გინდა გეთქვა რომ მე ამას რკინიგზის დაცვით ვაკეთებ გინდა არა კიტოვანმა ავტონომიურ რეჟიმში მიიღო გადაწყვეტილება მაშა სადამერის კლიანობაში იქნა მიღებული რომ რკინიგზის დაცვის მიზნით უნდა იქნას შეყვანილი ჯარი თუმცა იმ ჯარს იცით თვაში ჯარი ვერ დაერკვევა ეს იყო ფორმირებების ერთობლიობა თუმცა იმ ფორმირების ერთობლიობამ წელიწად ნახევარი იბრძოლა გაცილებით ესე ვთქვათ მედგრად ვიდრე მერე რა ომებიც იყო თქვენ ადრეც მითხარით რომ ძალიან ბევრი რამ იცით რაც არ გითხრათ ხო თავისთავად ცხადია ხო ყველაფერს ვერ იცით მაგრამ კონკრეტულად შეგეკითხებით და კონკრეტულად მიპასუხეთ ძალიან ბევრი ადამიანი მიიჩნევს რომ კიტოვანი თავიდანვე რუსების მიერ იყო ჩანერგილი იყო თუ არა რუსებთან კავშირზე კიტოვანი და შეასრულა თუ არა მან რუსების დავალება როცა აფხაზეთში ჯარი ვერ დამაჯერებს კიტო მე არც ეგეთი სოჩოს მე ჩემ ხელში იყო არქივი ეს არქივი აღარ ვიჯეკი და უყურებდი და ყველმე ცნობილი ტიპები არიან ეს აგენტები რუსეთის ცნობილიც იყვნენ შევარდნაძემ გამოვთქვა კიდევაც ირაკლი ინძა რომ ნახავ ამას ყველაფერს გაეცნობი იტყვი რომ ეს ქვეყანა დასაწვავი ყოფილაო მაგრამ უნდა გაუძლო არ დასაწვავი მაინც არ არის აი ხედავთ რა ლამაზი ქვეყანა ხო მაგრამ აქ ხუთი ადამიანი ვარ და აქედან თუ 4 მაინც აგენტია ქვეყანას როცა შიომღვიმის მონასტერი აქვს ის რა თქმა უნდა დასაწვავი ამ აგენტებს ქუჩაში დღეს ხვდებით ხოლმე ძალიან ძველი კონტინგენტი რა ნიშნავს ცოცხლები ხო ეს წარმოიდგინე ეს იყო ყოფილი აგენტები ხო არ არსებობენ ზოგი შეხვედრილო არ რა თქმა უნდა რეაქცია როგორი გაქვთ ხოლმე არა მე არ ვიმჩნევა მე არ მიყვარს ამაზე რაღაცა მაგრამ მე მიგეცეთ კიტოვანს რაც ეხება კიტოვანზე არანაირი მასალა არის არავითარი და კიტოვანს მე ვერ დამოჯებს თავიდანვე როცა თქვათ ის იყო ჩანერგილი არაფერ ჩანერგილი არ იყო ის იყო ესე იგი ტრადიციონალისტთა კავშირის წევრი კვალ მაგიდაში მე სვიად გამსახურდიას გადაწყვეტილებით ის იქნა დანიშნული გვარდიის სარდლად თავდა მე და გვარდიის სარდლად თუმცა იქ მე ეხლა როგორ წავიდა ეხლა ამას აღარ აღწევდა მე როდესაც ის სახელმწიფო გადატრიალების სამოქალაქო ომის მერე გახდა თავდაცვის მინისტრი ამხელ რია უზარმაზარი ძალაუფლება ჰქონდა ისე როგორც ჯაბა იოსელიანს ვინაიდან მეორე უზარმაზარი ფორმირება მის ხელში იყო ჯაბა იოსელიანის ფედრიონის სახით მინდა გითხრათ რომ იმ პერიოდში რა თქმა უნდა რუსეთის სპეცსამსახურები მუშაობდნენ ძალიან აქტიურად როგორც გენერალური შტაბის მთავარი სადაზვერვო სამმართველო კრუ ეგრეთ წოდებული იციან ჩვენ ხალხს ასევე რა თქმა უნდა ძალიან აქტიურად მუშაობდა მათი სწორედ FSB ორივე მუშაობდნენ
ერთი მხრივ, აი როგორ ხდებოდა გაღვივ. ერთი მხრივ მუშაობდნენ ჩვენ ხელისუფლებაზე, მათ შორის რა თქმა უნდა კიტოვანზე, სვებზე, წველაზე. აბა თქვენ რა გამონაკლისი იყავით რომ არ მუშაობდნენ თქვენზე? თუ კიტოვანზე, სიგუაზე რაღაცებზე. ჩემზე ნამდვილად ვერავინ ვერ მუშაობდა და მინდა გითხრათ ამ მხრივ თუ ცდელობაც ვერ ექნებოდა თვიმეორებ. ჩემი დამოკიდებულება რუსებმა იცოდნენ, ძალიან მძიმე დამოკიდებულება და ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება, მაგრამ სამსახურში რომ მათ ჰქონდათ თავიანთი, რა თქმა უნდა, პოზიციები, ჩვენ სამსახურში სააკაბავოდ ისეთი, ამაში ეხლა მე გულუყვილო არა ვარ, რომ თქვა რომ მათ არანაირი პოზიციები როგორ არ ჰქონდათ, ეს პრობლემა არსებობდა ჩვენ სამსახურში. და დღესაც არსებობს მე მგონი. დღესაც არსებობს და ეს არავინ ამბა. რუსები ერთი მხრივ მუშაობდნენ აქეთ, მე მუშაობდნენ არწივას და ერთი მხრივ ჩვენ მხარეს აქეზებდნენ პირდაპირ მათი წარმომადგენლები, რომ აგერ შეიარაღება, აგერ ტანკები, აგერ ყველაფერი და маршем დაიძოწი და სუხუმი, никакого сопротивления не будет. ყველაფერი რუსული არ ვიცი და ქართულად მითხარ. ნუ მეგობრებო, რუსულად იყო ეგეთი. მათი სარდლის მოადგილე პიპაევი, ზუსტად ის ოგიაროს ხე ცნობილი, რომელიც საიდან სხვაჩეს იცოდეს ურთიერთობა წველები, ძალიან აქტიურად ესე წარმართავდა ამ მუშაობას. მეორე ხელ მუშაობდნენ რუსები, რა თქმა უნდა, არძიმბაზე და ასე მათ შემო მათ ყველანაირად გაერთულებინათ ვითარება. მათ ისეთი აფხაზებმა სეპარატისტებმა ისეთი რამეები გააკეთეს, ლომინაძეს კაბინეტში შეუვარდნენ, ყველანაირ პროვოკაციაზე მიდიოდნენ, მიიღეს ფაქტიურად უკვე დადგენილება იურისდიქციიდან გასვლის თაობაზე და არც ერთი სახელმწიფო ამას არ მოითმევდა. ეს 90 წლების დასაწყისი, მაგრამ შენ ვიცი რომ ძალისმიერი გზით ვერ გადაწყვეტ ამას, თუ ჯარის შეყვანა ნიშნავს იმას, რომ ეტაკები რუსებს და სწორედ ეს უნდათ რუსებს, რომ იქ შეგიტყούν, ხაფანგ შენ ეს არ უნდა გააკეთო. აი მანკიერი წელი რატო ვარ? 2008 წლის აგვისტოს ომის წინ ზუსტად ასევე რუსები თავისი სპეცსამსახურებით არცელებდნენ დეზინფორმაციებს სხვადასხვა არხებით, რომლებიც იყვნენ იგივე სააკაშვილთან უახლოესი წყაროები და მისი ეჯერათ სააკაშვილს უახლოესი არხები, ან უნდოდა საერთოდ დაეჯერებინა, ან თვითონ შეიძლება იმ არხზე იჯდა, რომ რაც ეხება სამხრეთ ოსეთს ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს, თუ აქ ჯარი იქნა შეყვანილი, რა თქმა უნდა, რუსეთის მხრიდან მოყვება ამას უმძაფრესი რეაქცია, შეიარაღებითაც და მაგრამ ახლა ჯარს რუსეთი არ შემოიყვანს ეს. აი აფხაზეთში თუ ფეხი შედგით, მაშინ ჯარს მე მაშინვე როცა უკვე ანუ პროვოცირება გააკეთეს სააკაშვილი და მისი ესე იგი დარწმუნებული გახადეს ესენი დაჯერებული რომ თუ ესე რომ ვთქვათ დაიწყებენ სამხედრო გადაადგილებებს, რომ ასეთ შემთხვევაში ამას არ მოყვება რუსეთის მხრიდან, ესე რომ ვთქვათ ფართო მასშტაბიანი შეიარაღებული აგრესია და შემოჭრა მათი შეიარაღება და რუსები იყვნენ გამზადებული. მათ უნდათ აი ამ ხაფანგში შემოეტყვებინათ. ამიტომ ვართ ჩვენ ერთი და იგივე მანკიერ წრეში. მაგრამ იმედი მაქვს რომ გამოვაქვს. 90-იანი წლებიდან უცებ 2008 წელს გადმოხვედით. სხვადასხვა რამდენიმე დღეში 26 მაისია, ხო, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. და ყველაფერი ბოლო წლების ამბები რაც საქართველოს თავს ხდება, სწორედ დაიწყო აფხაზეთით. იგივე 9 აპრილი, ხო? თქვენ ძალიან საინტერესო ბექგრაუნდი გაქვთ, ადრეც გითხეთ, ხო? 9 აპრილს პრაქტიკულად მორგში იყავით და გადარჩით, ხო? ამის მერე ხდებით სადაზვერვო სამსახურის შეფი. ამის მერე მიდიხართ იმ პოლიტიკურ ერთი წამი 92. კი, ნუ ამის მერე არის. ამის მერე მიდიხართ იმ პოლიტიკურ ძალასთან, ახლა არ დავასახელებ, რომელიც რაღაცნაირად საზოგადოების ნაწილში მაინც პრო-რუსულ ძალად ასოცირდება. 9 აპრილი და მორგი გაიხსენეთ, რა გახსოვთ? ესე იგი, თქვენ ძალიან დიდი ინტერვალები გადააბით ერთმანეთს. ჩვენ არა გვაქვს ბევრი და ამის მერე, აი რა ჯერეთ თუ მნიშვნელოვან ეტაპებზე ამბობ. ამის მერე როცა მე კიდევ თუ ილოვებთ თქვენ გამოტოვეთ, როცა მე სწორედ სააკაშვილის რეჟიმთან ბრძოლის გამო აღმოჩნდა ერთ-ერთი პირველი პოლიტიკური პატიმარი. ეგ შემდგომი. მე გამოვედი და ვიყავი სხვათ შორის მაშინ იმ გაერთიანებულ კლავ გავაგზავნები ბრძოლას გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად, ვიყავი რესპუბლიკური პარტიის საბჭოს წევრი და მე
ესე ვთქვათ, არ მინდოდა რესპუბლიკელებზე ლაპარაკი, მაგრამ რამე თუ ახსენეთ, მე იმ თემას ისევ დავუბრუნდები. ირაკლი ბათიაშვილის დაპატიმრების ერთ-ერთი საბაბი გახდა თინა ხიდაშელის განცხადება. ხო ეგრეა და ამ დროს თქვენ გამოდიხართ ციხიდან და ხიდაშელის განცხადება რესპუბლიკური პარტიის ხიდაშელის განცხადების გამო მე არ დავუპატიმრებია. ყოველ შემთხვევაში აფითილება იყო. მე აღნიშნე კიდევაც მაშინ როცა უკვე მოდულში მივედი და ვიცოდი რომ მიჭერდნენ, მე ვთქვი მაშინ ძალიან მწარე სიტყვების თქვი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ეხლა ისიც არ უნდა დავივიწყოთ რომ მათი ლიდერები რესპუბლიკურ პარტიის მაშინ ლიდერები ციხეში ვიჯექი ძალიან აქტიურად ესე იგი იხწოდნენ ჩემი განთავისუფლებას. ბევრი რამე გააკეთეს მაშინ. მათ შორის რაც ეხება უცხოურ კონტაქტებს. ესე იგი თინაზე ნაწყენი არ ხართ ხიდაშენზე? არა. არც მაშინ არ იყავით? მაშინ მაგრამ ესე წყენის გულშჩადება არა. არა, გულშჩადება, მაგრამ აი ეს კაცურად ცხელგულზე ხარ შეადგინეთ მაგის დედაც ეს რა გამიკეთა. ხალხს არ ვაგი. მე უბრალოდ მივეცი პოლიტიკური რეაქცია და ძალიან მძიმე რეაქცია მივეცი. მაშინ საერთოდ თქვი რომ ოპოზიციაში ფსტოვრები რო არიან, მაგითო ვარ ეს რა ვარ ის ფსტოვრები. მიშასე? ხო, აი მაშინ მძიმე განცხადება გავაკეთე. კარგი. 9 აპრილზე გითხეთ, გახსოვთ მორგის ამბები? თუ ისე გამოგიყვანეს მორგიდან რომ მე მინდა გითხრათ რომ საერთოდ როგორ არ მენახლა 9 აპრილი ასევე არის ჩემთვის ყველაზე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თარიღი, ასევე ყველაზე ღრმად ჩაბეჭდილი ისევე როგორც აი ის მოვთქვათ როდესაც შრომასთან ვიბრძოდით და გუმისტაზე და ტყვიების იმის აი ესე კიდევ უფრო ღრმად არის 9 აპრილი ჩემი. მაგრამ უცნაურია რომ ყველა ლიდერი ცოცხალი გადაარჩა, აი ეს კითხვაც არის საზოგადოების ნაწილში, ხო? თქვენს გარდა თქვენ მოხდით ხოლმე მორგში. პრაქტიკულად მომკლეს ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, მაგრამ მე ნამდვილად ვერ რუსები, კი, ეხლა მახსოვს, ეხლა რა იყო იცით რომ დაიწყო ეს მათი უკვე თუ წამოვიდნენ დასარბევად და მათი ტექნიკა მოძრაობა დაიწყო, მე ტრიბუნიდან ჩავედი ხალხში და აღმოჩნდი ქალების გარემოცვაში მე. გეგონათ რომ ქალები დაგიცავდნენ? არა, ეგრევე ქალები არაფერი არ მეგონა, სწორედ იმის გამო ქალების გარემოცვა როგორც ერთ-ერთი პირველი რიგებში აღმოჩნდი, როცა ისინი ცელავდნენ ხალხს და ესე ვთქვათ შევეჯახე და მე მცდელობაც არ მქონდა, მაშინ უკან დახევი. სადუნა დამეხია, ქალები იყვნენ ჩემ გვერდით, ახალგაზრდა ესენი გოგოები, ასაკოვანი ქალები და მაშინ მე ვიყავი გეტყვით 28 წლის. აი მაშინ შევეჯახე, ასე ვთქვათ, პირდაპირ რუს სამხედროებს, რუს საბჭოთა ჯარისკაცებს, რომელიც ესე ერთხელ ორჯერ ჩამარხეს თუ ნიჩაბი არა ხელკეტები მირწყეს ახლა ნიჩაბი რო ჩაერტყათ გამიჩეხავდნენ თავს და უბრალოდ აღარ მახსოვს მაგრამ ნიჩაბი კიდე ხელკეტები აი მახსოვს საშინელი ძალით და მე უკვე დავეცი რომ დავეცი და ავხედე და კიდევ ესე იგი მირწყეს ხელკეტები მე უკვე ხალხი რო იტყვეთ აი ესე იგი ხარკულა უნდა დამასკდა ზევიდან და აი მახსოვს ის რომ ვიწროვდებოდა ჩემი ცნობიერება და ვიცოდი აი ეს ნახდა. დრაზე ფიქრობთ რომ ვკვდები? ეს ვიცოდი. აი რა განცდა ქონათ ვკვდები და ვაიმე ამ დროს ყავდათ უკვე ერთი შვილი, ხო? კი, აი ეს ვიცოდი რომ ნახდა ვკვდები და აი რო გითხრათ აი ერთი გქონდა ესეთი აი ბოლო მახსოვს ყისიერი გაელვება რომ აი რაღაც უშინოდ ხო არ ვეგდები მოედანს. რა უცნაურ გინდოდათ რომ ლამაზად მომკვდარიყავით, ჯანსაღის ლამაზი სიკვდილი გამახსენდა. რა მინდოდა, მაგრამ ვიცოდი რომ კვდებოდი და რაღაც ესეთმა აზმა გამელა როგორ ვეგდები მოედანს. და როდის დაგიფრუნდა ცნობიერება? მე ესე იგი ამათ როგორც მე მომიყვე გვამებში ვიყავი მე ესე გვამებში გადამალაგეს. ანუ ეგონეთ რომ უკვე მკვდარი ხართ, ხო? რა თქმა მკვდარი. არანაირი სამქონა და მკვდარი ვიყავი და მიშა კრიხელი იყო მედპუნქტის უფროსი, გარდაცვლილი და შესანიშნავი პიროვნება და სადა ის მიცნობდა. კარგად როცა გვამებს ათვალიერებდა და დაინახა ასე ვთქვათ ჩემი ნახევრად გვამი თუ რა და მაინც იფიქრე ეგ ცოცხალია. რომელ საავადმყოფოში იყავით?
აღარ მახსოვს სადაც რომელიღაც სამავთყოფოში წამიყვანს უკვე აი გონზე მოსვლა რომ დავიწყე მე ანუ გვამებში დაიწყეთ გონზე მოსვლა ვერ მივხვდი სამავთყოფოში დავიწყე გონზე მოსვლა და მე მოვიდა მეკეთვით მოვიდა დედაჩემი მოვიდა იასონ პავლენიშვილი მოვიდა კოკა გაწერელია აი ესე მოდიოდნენ და მოდიოდნენ მოვიდა ესე იგი კიაკობახიძე იყო მე მახსოვს არა იცი ბევრს ვერც ვიხსენებ მე თვითონ მიტყვის რომ ჩვენ ხო მაგრამ ბოლოს მოვიდა ეს უკვე მახსოვს უკვე შედარებით აი აზზე მოვედი იური როსტი რომელმაც აი გოგოლო იური როსტი მასთან ერთად ცნობილი ჩვენი მსახიობი შესანიშნავი განსო ვინ როსტი იმან მოიყვანა და იმან გადამიღო ის ეთქვი ცნობილი ფოტო კტარი რო წევა რა და ამორჩი რამდენ ხანს იყავით ფოტონერები არ ვიცი ზუსტად არა მე არ გითხრეს არ ვიცი ახლა ზუსტად ვერ გეტყვით მაგრამ აი ეს ფოტო გადამიღო როსტმა და მე უკვე ელოდებოდნენ რომ უნდა უშიშროება მოსულიყო და დაიჭირეთ ხო იმიტომ რომ სამავთყოფოს დირექცია ეგრე ვალდებული იყო შეეტყობინო ლიდერი აქ არის და აი მაგდოს იასონმა და კიდევ ერთმა მოგიპარათ ხო მომიპარეს და საწაგიყვანეს გადამალეს დედაჩემის ახლობელთან და მე ყავდით გათიშვილი ვიყავ ის დღეების სუ გათიშვილი და მე ალბათ მოწამლულიც იყავით ხო მოწამლულიც აშკარად ვიყავით აი ახლა ვფიქრობდი გისმენდით და თქვენი ცხოვრება შეიძლება დაიყოს დასათაურდეს ესე მორგიდან ციხემდე რა მოგცათ სიკვდილისთვის თვალებს ჩახედვამ და რა მოგცათ ციხემ ანუ მოით ახლა გაიხსენეთ საკანში პირველი შესვლა და მე აი ეს არანაკლებ არანაკლებ რატო ამძიმ აქ მაინც ცოცხალი ხარ ხო არა კი მაგრამ ზოგჯერ გააჩნია ის აი როგორი იყო აი შედიხარ საკანში გაქხარდეს იქ არის მომენტი თავგანწირვის ის როგორც ომში რომ მიდიხარ ამაზე და ესე იყო 9 აპრილს მე ადამიანი კოდება პრაქტიკულად უკვე გარემოებებზეა დამოკიდებული შენ გაცოცხლდები თუ არა და დაუბრუნდები ცხოვრებას თუ არა ციხე როდესაც აი ესეთ მე რომ დამიჭირეს მეშვიდე საპრობილეში წავეს გუდანის ციხე არის არა მეშვიდე ეს არის ყველაზე მძიმე საპრობილე ეს არის გრობი რუსულად კუბო რა გცემეს? არა, აი მე მინდა გითხრათ რომ ეხლა ამას ამდენად რომ მოქცევას რაც ეხება რომ ან ხელით ან შეურაცხყოფა მოეყოლა არც კარანტინი ეგრეთ წოდებული კარანტინის დაშლა არა ხელი არ უხლი არც ის ცნობილი როდესაც აშიშლებენ პატიმრებს ჩაჯექი რა ხდებოდა რატო ყველაფერი რა საშინელებები ხდებოდა მაგრამ ჩემ დეტყო ესეთი ზევიდან ინსტრუქცია ჰქონდათ გასაგებია, იმიტომ კი რომ რაღაც კეთილი სურვილების გამო ფიქრობდნენ რომ მაინც არ უნდათ რომ აი მე ეს სკანდალი ატყდებოდა, რომ მაინც საზოგადოებრივი კონტროლი ჩემ საქმე, ჩემ ამბავზე იყო და საზოგადოებრივი ინტერესი, რომ აი სოჭის პირველი ვინ მოვიდა ერთ-ერთი მინახულა, მაშინ ახალგაზრდა იურისტები იყო ანი დოლიძე. დიახ. კი, ნუ შემოვიდა, შემოუშვეს ის კამერაში ჩემ. ანუ ფიზიკური შეურაცხყოფა არა, მაგრამ ჩამკეტეს, ესე იგი სამარტო საკანში, აი რაღაც 4 თუ 5 კვადრატულ მეტრში, როსაც არანაირი ჰაერი არ იყო და აი ეს კუბო რა, და ნუ როგორ იყო, რომ აი 24 წელი იქ უნდა ყოფილიყავი რა და არანაკლებ რთულია, რომ წინასწარ შენი თავი უნდა შეაგუო, რომ შენ არანაირ კომპრომისზე არ უნდა წახვიდე. აქ უკვე ნებისყოფის მომენტია. აქ სხვა მომენტები შემოდის. ერთი წუთითაც არ დაგიშვიათ, რომ მოდი დავთანხმდები საპროცესო. მოდი აი აქ ეს კოჩოს მე რამ გამიან როცა ადამიანი ამაზე იწყებს ჭობას შიგნიდან ეს ჭობა არის ძალიან საშიში მომენტი აი წინასწარ როცა განწყობას ჩაიდებ შენ თავში და მე ესე ჩავიდე რომ გამორიცხული ახლა მე იმაზე წაი ბოლოს ვიფიქრე 24 წელი ალბათ ვერ ჩამსვავ ალბათ ერთი სიტყვის ხო წინასწარ შეგვებული ვიყავი რომ 15 წელი ნაღდი მომიწევს. დიახ. 15 წელი აი უკვე შევაგუე ჩემი თავი რომ მაგრამ რომ გამორიცხულიყო რამე კომპრომისი წასვლის. და რა იმიტომ რისთვის რომ მე
გამოვედი წინააღმდეგი კატეგორიული კოდორისკობაში ჯარის შეყვანის და იქაური მოსახლეობის ჩვენი მოსახლეობის განიარაღების ეს ამას ტერი თუ გააკეთებდა რომ ფრონტის პირა მოსახლეობას წაართმევდა იარაღს აი ამის წინააღმდეგი რომ გამოვედი და რა თქმა უნდა მე ეს ტელევიზიითაც თქვი ტელეფონითაც ამაზე მქონდა ლაპარაკი და იმ მოსახლეობას და იმათ ვამხნევებდი მე რა თქმა უნდა მეც მისმენდნენ კვიციანსაც ხა კვიციანს თავისთავად და მე სულ მისმენდნენ ჩემი თავიდანვე ქონდა სააკაშოს დღეს ახლა არ ვიცი არა აქ ვერ მოგისმენე ტელეფონი არ იჭერს მაგრამ მოსმენა აქ არა ახლა არ მგონია მე რა სჭირდება ხო ოცნებაში ყავთ ნაცნობები და მეგობრები ისე რატო არ გაქოცდით რა საინტერესო კითხვებია მე იცით რა მე მიგითხრათ რომ რაც ეხება დღევანდელ ხელისუფლებას და ახლა მე ოცნების წევრი არ ვარ ძალიან კარგად იცით მე განრიდებული ვარ დღეს პოლიტიკური პროცესებისგან მონასტერში ხარ ხედავ ამას არა მონასტერში მაშინაც ვიყავი როცა თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მაშინაც ვახერხებდი ამოსვლას ხოლმე რა საინტერესო კაცი ხართ ხან მემარჯვენე იყავით ხან სახალხო კრებაში 20 წელია მე მონასტერში დავდივარ ეს არის ჩემი ცხოვრების წესი ეგ ხომ მითხარით აღარ მომიგეთ ასე რომ მოვიტყვით რომ აი ეხლა მოვედი და არა ეხლა ჩვეულებრივ რატომ არ გაქორწდით მიპასუხეთ თუ არა მე ეხლა არც ეგეთი ზრა არავითარი განზრახვაც არც არავის დაუძახია არც მე განზრახვა არ მქონია ამისი არანაირი უბრალოდ მაგრამ მე ახლა მინდა გითხრათ რომ მე არც დამიმალია ზუსტ კეთილგანწყობილი ვარ დღევანდელი ხელისუფლების მიმართ რა თქმა უნდა ხარდამჭერი ვარ აბა ვისი ხარდამჭერი უნდა ვიყო მის ნაციონალური მოძრაობის გადავწყვეტ ბოლოს რომ პარტიაში იყავით არა პარტიაში სახალხო კრებაში მაგრამ ვინ თითლებოდა ამ სახალხო კრების ლობისკენ სახალხო კრებაში ვიყო ეს ჩემთვის საამაყო სახალხო კრება იყო ერთ-ერთი ნამდვილად უსერიოზულესი მოვლენა, რომელიც ძალიან დიდი როლი ითამაშა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. და გავხსენებდი, ვინ იყო არიან მორწმუნენი. არა, სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში გადამწყვეტი როლი შეასრულა ბიძინა ივანიშვილმა. მოდით იყავით გულწრფელი. სააკაშვილის წინააღმდეგ გადამწყვეტი როლი და სააკაშვილის რეჟიმის, სააკაშვილის რეჟიმის დამარცხებაში ამ მაგ რეჟიმის მსხვერპლობაში ბიძინა ივანიშვილმა ითამაშა გადამწყვეტი როლი და ამაში ორი აზრი არ არის მაგრამ რაც ეხება აი ამ ყველაფერს ამაზე იყო ბრძოლის პროცესი და იმ ბრძოლის პროცესში რომელიც წინ უძღოდა ყველა სახალხო კრება დიდ როლს თამაშობდა ვისაც ეს არ ახსოვს ის უმადური უნდა იყოს და ბრმა უნდა იყოს სახალხო კრება ნონა გაფრინდაშვილთან ერთად სხვებთან ერთად ვინც ამ სახალხო რა თქმა ნინო ბურჯანაძესთან და ყველა ჩვენ გია ბურჯანაძესთან ერთად და ვინც ყველა იყო იქ რეზო ესაძე ასაკოვანი კაცი და სოსო ჯაჭვილი ყველა მაშინ იყო რო იტყვენ უკომპრომისოდ დაპირისპირებული იმ რეჟიმთან ბატონო რეგ მე ხომ აქ უფლება ვიფიქრო და დავსვა ესეთი შეკითხვა რომ რა ვიცი იქნება ირაკლი ბათიაშვილიც უმადურია და გადამწყვეტ დროს ბურჯანაძეს ზურგი აქცია მეთქი მე მინდა გითხრათ რომ აი რაში შეიძლება ითქვას რომ მე თქვათ კონკრეტულად ზურგი ვაქცია ეხლა ჭირდება ამ ადამიანს მე პარტიის წევრი არ ყოფილვარ მე არც ვაპირებდი პარტიაში შესვლას სახალხო კრება რეალურად კი აღარ არსებობს ხო მოკალთ არა მე რატომ ეს თქვენ წამოხვედით ნუკრი კანთარიაც მანამდე ყველა წავიდა მანამდე არა არავის არ თქვენ წავიდნენ სახალხო მაგრამ აღარ ფუნქციონირებდა სახალხო აღარ ფუნქციონირებდა მე აბა რა უნდა მე რა აზრი ქონდა ცხოვრდა ვიქნები რა აი სახალხო კრება რაღაც ოთახში დავждებოდი და ვიტყოდი სახალხო არა დამჭერება ერთ თემაზე მინდა შეგეკითხოთ და შეიძლება არ ვიცი ძალიან ინტიმური და ძალიან პირადია ხვდებით ალბათ რა მინდა აბა მითხრათ გაფრესდებით არა თქვენზე არ უბრალოდ არ უბრაზდეთ ძალიან კარგი ვარ ბრაზდეთ რა თქვენ ცდილობთ რომ მე ხო რა თქმა უნდა ცდილობ ნუ მე ხო არა ვარ მოძღვარი თქვენ სულ სიმშვიდეზე ვიზრუნო ბატონო იაკი იცით რა მინდა გითხოთ იმ დროს როდესაც თქვენ დაგიჭირეს 2007 წელია ხო 2006 წლის კი ბატონო ივლისი 2006 წლის ივლისი მართლა არ ვიცი უნდა გითხოთ თუ არა ამ შესახებ მაგრამ
თქვენი შვილის დედა იყო ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. დიახ. ამანაც ხომ არ ითამაშა გადამწყვეტი როლი თქვენ ციხეში აღმოჩენილიყავით. ან რატომ არ დაგიცვათ? მაია ნადირაძე პირველი მეუღლე იყო. ჩემი სტუდენტები ვიყავით ჩვენ და ჩვენ ყავს შვილი ხუნსა ბათიაშვილი და ნამდვილად მინდა გითხრათ რომ არანაირ ვერავინ ეხლა ეს არის ჩემთვის აბსურდი რომ რაიმე როლი შეიძლება მაია ნადირაძეს ეთამაშა ასე ვთქვათ ჩემი დაჭერის საქმე გამორიცხულია თუმცა როდესაც იყავით თქვენ უშიშროების სამსახურში ისიც დაიჭირეს ველოდი რომ ამას იტყვი მაია ნადირაძე ახლა მე მეკითხეთ აი ეგეც ახლა რა მოხდა მაშინ ვარ უშიშროების შეფი და მაშინ მაია კი თანაუგზნობდა ესე იგი სულ გამსახურდეს მომხრეებს რომლებიც იყვნენ ძალიან ასეთი ხა გამსახურების მომხრეები ბევრი იყო მაგრამ იყვნენ აი რა ძალიან რადიკალიზირებული ჯგუფების და რაღაცა და მე წარმოვიდგინე ხა იყო რომ ხდებოდა პროფილაქტიკის მიზნით თქვა შედიოდნენ სადღაც დროებით დაკავებდნენ და შეიძლება რამდენიმე საათში გამოეშვათ თუ ეხლა რაღაცაში ეჭვიტანილი იყო უკვე შეიძლება დაეკავებინათ მე დაეპატიმრებინათ სიტყვით თუ ეჭვიტანილია ტერორიზმში ან რაღაც სახელმწიფო ეს ვინც იქნა დაპატიმრებული ოფიციალური ბრალდებით ეს ყველა ცნობილია მაშინ და სვაჩოს ჩვენი უშიშროება კიდევ ყველაზე ტოლერანტულად მუშაობდა და მოქმედებდა და აბაზუიადისტებს ხო და სვაჩოს კითხეთ ძალიან საინტერესო ისინი მოიყვანენ რამდენიმე მიტინგით დახვრეტას და ასე შემდეგ მაგდოს ჩვენ მე არც უშიშროებში ვიამყოფ არა თქვენ არ იყავით მაგრამ არანაირი ესე იგი ის რა ეგ თებერვალში მოხდა ტყვის გასროლი მე მაშინ საერთოდ მე საინფორმაციო სამსახურის თავმჯდომარე გავხდი მაისში ეგ მოხდა თებერვალში და სულ მაგაზე ერთი ამბავი ქონდა ჩვენ აი ეგ სხვა თემა გამოაშვებინეთ მაია ნადირაძე მაშინ ეხლა მე არ ვისოდი და იცით არასდროს არავის უფლება არ ქონდა ოჯახის შემწევს რომ ჩემთან დაერეკა რაღაცა მათ შორის დედაჩემაც იცოდა ყველა რომ გამორიცხული იყო რომ რაღაცაზე თქვა თან მოკითხვის მიზნით ან რაღაცა არა ხო და ჩემმა მდივანმა გალბატონმა მითხრა რომ დედა თქვენი რეკავსო რაღაც ძალიან შეშფოთებულია და რა ვიქეთ სუდად ხო არ არის და აბა უკვე ძალიან მეთქი ირა და რა არის რა ხდება მაიაო დაიჭირეს ნადე აი ესე გავიგე მე და მაშინ დავიბარე მე უშუალოდ ესე გარკვეული განყოფილების ხალხი და იმათაც რო გაიგეს არ ვიცოდი არ იცოდნენ იმათ რატომ მაგრამ მე თაი კონკრეტულად არა რატო დააკავეთ არ დაჭერილი არ იყო დაკავებული იყო და მე გაუშვეს ის რა თქმა უნდა არა პროფილაქტიკის ეკო შეკრებები იყო რაღაც გარკვეული აი რადიკალური ესეთი ჯგუფების და ამიტომ ჩვენ შემოწმება გქონდაო შემოწმებაზე ვიყავი და პროფილაქტიკის მიზნით ყავდა დაკავებულიო და უცეს არა ჩვენ ეგრევე გაუშვით ეს რაც ეხება იმას რომ მას შეეძლო მაია ნადირაძეს შურისძიების არა შურისძიება რა სხვანაირად უნდა დავსვა შეკითხვა რომ თქვენს ციხიდან გამოყვანაში როლი შეესრულებდა ეთქვა ფრაქციის თავმჯდომარე იყო თუ არ მეშლება და ვებს ვერ გააკეთებდა დიახ მაგ საკითხებს აბსოლუტურად ვერ წყვეტდა ძალიან ვიწრო ჯგუფი ჩემი დაჭერისაც და ყველაფერს რაც მე მეხებოდა ამას წვეთდა ბრალის წაღენებას ყველაფერს სასამართლო გადაწყვეტილებას მოსამართლეები მაშინ როგორ ასრულებდნენ გადაწყვეტილებებს და დაკვეთებს ამბობენ რომ დღესაც ასრულებენ ხო და ეს ტრაგედია არის საქართველოსი რა თქმა უნდა რომ ერთხელ სამუდამოდ ეს უნდა დამთა მაგრამ მოდი დღევანდელ მართსაჯურეს მაშინდეს უშევადრით ადვოკატებს ვკითხოთ რამდენია ეხლა ის აი მაგ თემაზეც ვინ მიიღო გადაწყვეტილება თქვენს დაპატიმრებაზე კონკრეტულად? აი ჯგუფი. რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილი, გიგა ბოკერია, სურა ბადეიშვილი, ვანო მერაბიშვილი. ეს ხო თქვენი ეჭვია? არა, ეს ვიცი რა. საიდან იცი? თვითონ გითხრას რა ჩვენ მეორე. და აქტიური იყო ასევე ჩემს საკითხში ძალიან გივით არ გამანძა. არა, ეს ვიცი. რას გერჩოდნენ?
ხო პრინციპში ვერაფერს ვერ დაუშავებთ ნაციონალური მოძრაობას. არა, ეხლა თქონდა თავიდან ამოჩემებული ყავდით. სანამ ეს ამბები მოხდებოდა. ხო, არ ვიცი, აი სანამ ეს ამბები მოხდებოდა, მანამდეც ესე იგი გარემეთვალყურეობა მუდმივი მქონდა მე. ანუ გრძნობით, ხო, მე სპეციალურად ხარ პროკურატურაში დამიბარებდნენ რაღაცაზე ხანისა, რომ რაღაც მეგზუ იმის ქვეშ ყოლოდით ვითომ პრესის ქვეშ, მაგრამ ახლა მე მაგათი შიშია მართალი გითხრა არ მქონდა, მაგრამ და არც დაჭერა არ შემაშინე, ჩემ თავის ქება არ მინდა, მაგრამ ნანობთ რამე ეს. აი 45 წლის ხართ როგორც ვიცი, ხო? 46-ის გავხდები ივლისში. მალე ერთ თვეში, თენახევარში. რას ნანობთ? სოხუმის დაკარგვას. თუ კი თქვენ არაფერ შუაში ხართ? მნიშვნელობა. ანუ წეღან მომატება. შუაში რას ნიშნავს? ჩვენ მთელი ქართველიერი ვართ შუაში. სოხუმის დაკარგვა, სამაჩაბლოს დაკარგვა. ყველაზე მეტად ამას აფხაზეთის დაკარგვა, სამაჩაბლოს. ეს საზოგადოება უფრო პიროვნულად, აი, როგორც პიროვნება ირაკლი ბაციშვილი, რას ნანობს? კინაღამ ღარიბაშვილი წამომს და მაინც ზემლიაკია ხო? კიდე რას ნანობ მე მართალი გითხრათ პიროვნულად. დიახ. იმდენად უცოდველი ხარ? არა, იმდენად ბედნიერ კაცად გრძო პიროვნულ თვალსაზრისით. ამუბედურ ქვეყანაში ბედნიერ კაცად როგორ გეხვეწები? ბედნიერ კაცად გრძნობ, რომ ყავს ესეთი ოჯახი. ჩემი მეუღლის და ჩემი ირინას და ჩემი შვილიშვილის სახით, რომ აი ეს პიროვნული სინანულის გრძნობა, რომ აი თქვათ არა მაქვს აი წლები დავკარგე იქ ციხეში რაღაცა და ისე რა თქმა უნდა შეცდომები ყველა ადამიანებს გვაქვს დიდი და პატარა დაშვებული. ყველაზე დიდი შეცდომა რომელია? თუ პოლიტიკურ შეცდომაზე გულისხმობ? თუნდაც პიროვნულ. თუ პიროვნულ შეცდომა. მე ორივე მითხარით. რა ხარ მეგონი გინდათ რომ ორივე თქვათ. მე გეტყვით რომ მაინც მე რაც ეხება როდესაც სამოქალაქო დაპირისპირება დაიწყო 91 მე შემიძლია წაგაკითხოთ რაშიდელი სხვა ჩემი იმაში არის სტატიები სადაც მე ვამბობ რომ ეს შეიძლება მივიდეს სამოქალაქო ომამდე და აუცილებელია რაღაც კონსენსუსი მოხდეს ხელისუფლებას ან ზვიად გამსახურდიასა და ოპოზიციას შორის ტელევიზიითაც ბევრჯერ გამოვედი მაგრამ თუმცა ოპოზიციას უჭერდი მე მხარს თვითონ ოპოზიციის ერთ-ერთი სხვა რა აი პოზიცია ჩემი ესე ანუ გამსახურდეს წინააღმდეგ ხო მაგრამ მე მაინც ჩემი პოზიცია იყო ესეთი ყველა მიცოდა მაშინ რა იყო კონსენსუსისკენ ვარ მაგრამ რეალურად ალბათ გაცილებით მეტი უნდა გამეკეთებინა და უნდა დამეჭირა ძალიან კატეგორიულად პრინციპული პოზიცია რომ არ შეიძლებოდა რომ ეს იქ სამოქალაქო დაპირისპირება იქნებოდა დამღუპველი საქართველოსთვის და ზუსტად ჩვენ შევდიოდით იმ მანკიერ წრეში თუმცა ჩვენ უკვე შესული ვიყავით მე მგონი მანკიერ წრეში შევედი ჯერ კიდევ 1800-იან წლებში როდესაც გეორგიევსკის ტრაქტატი გაფორმდა და შეიძლება მანამდეც შევედით მანკიერ წრეში მე-15 საუკუნეებში საქართველოს დაშლა დაიწყო კი ბატონო შეიძლება გეთანხმებით ამას ბატონო ირაკლი პიროვნულ შეცდომად ხომ მართვით იმას რომ პირველი ოჯახი დაანგრიეთ არა მე არ დამინგრევია პირველი ოჯახი ეს მოხდა ნამდვილად ვერავინ ვერ დამაბრუნებს მე და მაგრამ კი ორივემ დავანგრიეთ ეს რომ თუ კი არ დავანგრიეთ დავშოვდით და მივიხმართ მაგრამ მე პირადად გეტყვით აი ალალად გეტყვით ის რომ მე მყავს ეს ოჯახი დღეს ჩემი მარიამის და ირინას სახით აი ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბედნიერება ამ სიტყვის სრულიში რაც მე მამშვიდებს რაც არის ჩემი ნავთსაყუდელი დიახ დავიჯერო ერთხელ მაინც არ გიყავათ აი ჩემი ნავთსაყუდელი სულიერი არ გეხედავთ ასკარი მაგრამ პირადი ხარა მეკითხეთ მაიასთვის ერთხელ მაინც არ გიყავათიათ ისე ორი რომელი ესეც მედის წერაა თქვენი არა დღევანდელი მეუღლისთვის აი სულაიმე ვერონერი ტყვის რომ მე ირაკლი ბათიაშვილი თქვენ უნდა თქვათ ეხლა სხვა ვერი ტყვის რომ ირაკლი ბათიაშვილს სულია საყვარელი მარიხუანა ხომ მოგიწევიათ გამორიცხული რატო პირად აი ზუსტად მე უმძიმესი დამოკიდებულება მაქვს შეიძლება ახლა ჩემი პოზიცია არ დაემთხოს საზოგადოების გარკვეულ მაგრამ მე ამ საკითხისადმი არ მაქვს დადებითი დამოკიდებულება აი ამ რაც ეხება რომ დღეს რაღაცა ისეთი პროპაგანდა წავიდა რომ ამის გამო
ჩვენ უნდა დღეს შევხედოთ რა სიტუაციაა. აი ძალიან დიდი რაოდენობა უკვე ესე ვთქვათ ჩვენი ახალგაზრდობის იმის შიში მოეხსნა ყველანაირი სოფელში, ქალაქში, ესე იგი მე ყველა მეორე მარიხუანას ეწევა. მე ეხლა მაინც და მეც იმის განმავლობ დეკრიმინალიზაცია არ მოხდეს და რა თქმა უნდა, პრობლემაა ეს მაინც. მე პირადად ახალგაზრდობაში ესე იგი გასინჯული არ მაქვს. მე მითხეს მაგაცებმა ერთხელ რომ რა იყო ახლა ისე უნდა მოუყოდეო და აი გასინჯული რომ იმას ვქენ მეკითხა რა არავინ სწავლია რომ შეცვლად გავხდები მეთქი. ევროპა გორყნის და ქართულობას პარტნიორს. რა ვიცი, ვიღაცები, თქვენი პოლიტიკური ზოგიერთი მეგობარი სპარტსმენი. არა, ევროპა რატო ყובה. ადამიანმა თვითონ ყოველთვის თავის თავს უნდა დააბრალოს ყველაფერი, თუ რაღაც სუგი ტენდენცია ხდება. რა თქმა უნდა, ევროპაშიც, ამერიკაშიც, აზიაშიც და ყველგან ყოველთვის ისტორიულად და საქართველოშიც და ყველგან არსებობდა ძალები, რომლებიც შეიძლება უარყოფა და ფაქტორები, რომლებიც შეიძლება უარყოფითად მოქმედებდეს შენზე, მაგრამ ეხლა რას ნიშნავს ევროპა ქვეყნის აბსურდად. ესე გაგიხარდათ ვიზალიბერალიზაცია რომ მივიღეთ? რა თქმა უნდა. აგაშენათქმერთმა ძალიან კარგი ხარ. ხანდახან მეგონა მე რომ არა ვიზალიბერალიზაცია კი ჩვენი ესე ვიტყვიან ჩვენი სახლი დიდი არის ევროპაში. დიახ. ეს ბუნებრივი მისწრაფებაა. საქართველოს ტრაგედია დაიწყო მაშინ, როდესაც კონსტანტინოპოლი დაეცა და ჩვენ თლიანად იმ მარყურში აღმოჩნდით და მოვწყდით ევროპას, თორე ყოველთვის საქართველოს ინტენცია იყო ევროპისკენ. ბატონი რაგლი 5 წუთი გაგვრჩება და 5 წუთში უნდა მოვრჩეთ, მაგრამ რამდენიმე შეკითხვა აუცილებლად უნდა დაგისვათ. იცით რა მითხარით? როგორ იყენებდით და რისთვის იყენებდით გავლენას? როდესაც იყავით თუნდაც კომიტეტის თავმჯდომარე, უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე 99 წლის მოწვევის პარლამენტში, არ როდესაც იყავით სადაზვერვო სამსახურის შეფი. აი პირადისთვის თუ გამოგიყენებიათ ეს გავლენა. მე მესმის რომ მაშინ სხვა რეალობა იყო, სხვა მოცემულობა იყო. მე ფაქტ ჩვენ ვიმშილოთ ესე ის რომ მე ქიანი ანგელოზი არა ვარ, ამაში ორი აზრი არ არის. ეხლა უნდა ვიყო ტუტუცი რომ დავიწყო ისეთ მე რა. ისე ბერობას სხვა რაპირებ. მაგრამ ბერობას სხვა რაპირებ. აი დავთავ ის რომ მე ჩემი თანამდებობა ბევრისგან განსხვავდა და ამით ეხლა ამას არც არავინ ტრებიც არ უარყოფენ ჩემი. არასდროს არ გამომიყენებია ჩემი პირადი ინტერესებისთვის რომ გამდიდრებულიყავი, ფული მეშოვა, მანქანა მეყიდა, აგარაკი. აი ამით ფაქტებიდან ამოვიდი. დღეს რით ცხოვრობს ირაკლი ბათიაში? რით ცხოვრობს? თორე ვიქნებოდი მილიონერი, მულტიმილიონერი. თან იმ პერიოდში. მე პრემიერობაც მოგინდებოდა, პრეზიდენტობაც არ. მე რომ მომენდომებინა ეს, მაგრამ მე ამის ჯერდი ამის არც ტრადიცია მომდგავს ოჯახიდან და არც დაუშვებდი და ეს ამასში მე ვერც შევიცვლები ნამდვილად ამ საკითხში. სოჭოს მე რომ დამიჭირა სააკაშვილმა, ხო? აი ინტელექტუალური დახმარების ბრალდებით. მათ სუქონდათ რა კიდევ რაღაცა ესეთი ამბოხი და ცისულელები რომ შეთითხნეს აქედან უნდათ კიდევ რაღაცები მოეძებნათ. ერთი მცდელობა არ ქონიათ, იმიტომ სააკაშვილს იცოდა ჩემი ბუნება. ერთი მცდელობა არ ქონიათ, რომ რაც ეხება კორუფციას და ესეთ რამეს, რომ იქ რამე მოენახათ, იმიტომ რომ იცოდა ეს არ არსებობს ესეთი რამე. არ არსებობს. შეგეკითხეთ არ მიპასუხეთ, ბერობა სხვა დააპირეთ, რაღაც წლები რო გავა, 2 წლის მერე, 5 წლის მერე. ისეთ მე ხალხ ბერობა ისეთი რამე, რომ ადამიანის აი სული სიღრმიდან უნდა მოდიოდეს ეს სული, ადამიანი გძნობდეს, რომ ის ამისთვის არის მოწოდებული და მე ამ მოწოდებას ჩემში ვერ ვგრძნობ, მაგრამ გძნობ, რომ ამის გარეშე მე ცხოვრება არ შემიძლია. მე თუ მონასტერში არ წამოვედი, თუ არ აი ესე ვთქვათ, არ შევისუნთქე აქაური ჰაერი, მე ესეც ამის გარეშე ცხოვრება არ წარმოვიდგენია, მაგრამ ჩემში რაგან მოწოდებად ბერობა არ მაქვს, ასე ვთქვათ, ნამდვილად აღქმის. ისე გახსოვთ, ერთად უნდა დაგველია, დამპირდით, რომ ღვინოზე დამპატიჟებთ და დაგავიწყდეთ, მაგრამ უშავს ხდება ხოლმე, რას ვიზავ. ბოლოს ხომ არ თვლით, რომ ეს 1 საათი დაკარგეთ? არავითარ შემთხვევაში არ ვთვლი თქვენთან საუბარს, საათი დაკარგეთ. ძალიან კარგი. მაგრამ იმას
ესე იგი შეცდომას გამოუსვა. უახლოეს მომავალ. საჯაროდ კაიქების ორგანიზება შეგვიძლია. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მადლობა. ცოცხლი. შიომღვიმიდან მომავალი ფიქრმა შემიყოლია. უფრო სწორად ირაკლი ბათიაშვილის ნათქვამი გამახსენდა. მან კი არ წრეში ვართო. იმედია ადრე თუ გვიან ამ მან კი არ წრეს გავარყოთ. გავარყოთ და მერე გვირაბის ბოლოს სინათლეც გამოჩნდება. ნახოთ, ადამიანი ხომ იმედით ცოცხლობს.